ეს მედიტაცია შეგიძლია გააკეთო როგორც მჯდომარე, ისე მწოლიარე მდგომარეობაში. მოთავსდი კომფორტულად. ჯდომის შემთხვევაში გამართე ზურგი. წოლის შემთხვევაში დაწექი შავასანას პოზიციაში, ზურგზე. ხელები მოათავსე სხეულიდან ოდნავ მოშორებით. ფეხები დააშორე ერთმანეთს. გადაიტანე შენი ყურადღება სპონტანურად სუნთქვაზე. დაუკვირდი ბუნებრივ სუნთქვას, ჩასუნთქვას და ამოსუნთქვას და მათ თანდევ ფიზიკურ შეგრძნებებს. დაუკვირდი ჰაერის შეხებას ნესტოებთან. შენიშნე როგორ მოძრაობს მუცელი და მკერდი სუნთქვასთან ერთად. თითოეულ ჩასუნთქვაზე მოადუნე გონება და სხეული და ამოსუნთქვაზე გაუშვი დაძაბულობა და ნეგატიური ენერგია. ჩაისუნთქვეს სიმშვიდე და ამოსუნთქვისას გაუშვი ყველანაირი დაძაბულობა სხეულიდან. ახლა ორიენტირდებით ჩვენს ძირითად შვიდ ჩაკრაზე, ანუ ენერგეტიკულ ცენტრებზე. გამოვაღვიძებთ და დავაბალანსებთ თითოეულ მათგანს. პირველი ჩაკრა მდებარეობს ხერხემლის ფუძეში, კუდუსუნის ძვლის ზუსტად ქვემოთ. ამ ჩაკრას ეწოდება მულადჰარა. მულადჰარა პასუხს აგებს ადამიანის ფიზიკურ ენერგიაზე და აღვიძებს დაცულობის გრძნობას. მიმართე შენი ყურადღება სხეულის ამ ნაწილისკენ და ცხად იგრძენი ეს ენერგეტიკული ცენტრი. შეანელე და გააღრმავე სუნთქვა. წარმოიდგინე, რომ ჰაერს ჩაისუნთქავ თავის წვერიდან და ჩასუნთქული ჰაერი მთელი ხერხემლის გავლით აღწევს მულადჰარას ჩაკრამდე და ასტიმულირებს მას. ამოსუნთქვისას კი ჰაერი ტოვებს ხელს უკან თავის წვერიდან. გაიმეორე ასე სუნთქვა 3-4 ჯერ. მეორე ჩაკრა სვათისთანა მდებარეობს მუცლის ქვედა ნაწილში, ჭიპიდან დაახლოებით 5 სანტიმეტრით ქვემოთ. სვათისთანა პასუხისგებელია სიამოვნების მიღებაზე, სიცოცხლის ტკბობაზე, სექსუალურ და შემოქმედებით ენერგიის ფორმირებაზე. მიმართე შენი ყურადღება სხეულის ამ ნაწილისკენ და ცხად იგრძენი ეს ენერგეტიკული ცენტრი. თავის წვერიდან ჩასუნთქული ჰაერი მიმართე სვათისთანას ჩაკრისკენ, მუცლის ქვედა ნაწილში. გაიმეორე ეს ნელი და ღრმა სუნთქვა, რომელიც ასტიმულირებს ამ ენერგეტიკულ ცენტრს. გაიმეორე კიდევ 3-4 ჯერ.
მესამე ჩაკრა, მანიპურა, მდებარეობს მუცლის ზედა ნაწილში. ჭიპიდან დაახლოებით 5 სანტიმეტრით ზემოთ. მანიპურა პასუხისმგებელია განვითარებაზე, თვითკონტროლზე, გარეზე მოქმედების ამდანობასა და ნების ყოფაზე. Mimarte șeni uratgheba sxeulis am nazilisken da tschat igrzeni manipuras energetikuli centri. Chaisundke hairi tavis tsveridan manipuras energetikuli centrisken da amoisundke ukan tavis tsveridan. Kaimeure es sundkva kidev 3-4 jer. Მეოთხე ჩაკრა ანაჰატა მდებარეობს მკერდის ცენტრალურ ნაწილში. ანაჰატა პასუხისმგებელია სიყვარულზე, საკუთარი თავის და სხვების მიმართ, ჰარმონიულ მდგომარეობაზე, პატიების უნარზე და თანადგომაზე. Მიმართე შენი ყურადღება სხეულის ამ ნაწილისკენ. Kertis centraluri nazilisken da tschat igrzeni manipuras energetikuli centri. Tsarmoidgine rom haers chaisundkav mteli mkertit romelits astimulirebs anahatas chakras. Gagrzele ase sundka kidev 3-4 jer. Მეხუთე ჩაკრა ვიშუდა მდებარეობს კისრის წინა მხარეს, ლავიძის ცულებს შორის არსებულ სივრცეში. ვიშუდა პასუხისმგებელია შინაგან პოტენციალზე, თვით გამოხატვაზე და შემოქმედებით ნიჭზე. მიმართე შენი ყურადღება სხეულის ამ ნაწილისკენ და ცხად იგრძენი ვიშუდას ენერგეტიკული ცენტრი. ჩაისუნთქე ჰაერი თავის წვერიდან და მიმართე ის ვიშუდას ჩაკრისკენ. გაიმეორე კიდე 3-4 ჯერ. Მეექვსე ჩაკრა აჯნა მდებარეობს წარბებს შორის წერტილს მიღმა ტვინის ცენტრალურ ნაწილში. აჯნა პასუხისმგებელია ინტუიციის და მესამე თვალის განვითარებაზე. მიმართე შენი ყურადღება სხეულის ამ ნაწილისკენ და ცხად იგრძენი აჯნას ენერგეტიკული ცენტრი. წარმოიდგინე, რომ ჰაერს ჩაისუნთქავ წარბებს შორის არსებული წერტილიდან და მიმართე ის ტვინის ცენტრალური ნაწილისკენ და გაიმეორე დაახლოებით 5 ჯერ.
მეშვიდე ჩაკრა საჰასრარა მდებარეობს თავის ქალის ზედა ცენტრალურ ნაწილში. საჰასრარა ეს არის სრულყოფილების ცენტრი. მისი წყალობით ჩვენი სხეული და დანარჩენი ენერგეტიკული ცენტრები უკავშირდება კოსმეურ სისტემას. მიმართე შენი ყურადღება სხეულის ამ ნაწილისკენ და ცხად იგრძენი საჰასრარას ენერგეტიკული ცენტრი. შეანელე სუნთქვა და ჩასუნთქვა ამასუნთქვისას ცხად იგრძენი შვიდივე ენერგეტიკული ცენტრი. ცოტახანი გააგრძელე ასე სუნთქვა და შემდეგ ჩვენ ისევ დავუბრუნდებით თითოეულ ჩაკრას. Ისევ დავასახელებ თითოეულ ჩაკრას და გავაჟღერებ თითოეული ჩაკრის ბიჯ მანდრას, ანუ ვიბრაციულ ბგერას, რომელიც ასტიმულირებს კონკრეტულ ჩაკრას. შენ შეგიძლია ხმამაღლა ან შენთვის ჩუმად გონებაში გაიმეორო ეს ვიბრაციული ბგერა. იმისათვის, რომ უკეთ შეიგრძნო თითოეული ენერგეტიკული ცენტრი, შეგიძლია ორივე ხელი დაიდო სხეულის იმ ნაწილზე, სადაც მდებარეობს კონკრეტული ჩაკრა. მულადჰარა, ხერხემლის ფუძეში. დაიწყე ორივე ხელი მენჯის მიდამოში, ისე რომ თითები უერთდებოდეს ერთმანეთს ბოქვენის ძვალთან. ამ ჩაკრის ვიბრაციული ბგერა ლამ. ვადისტანა, დაიწყე ორივე ხელი ჭიპის ქვემოთ. ამ ჩაკრის ვიბრაციული ბგერა ვამ. ჭიპის ზემოთ. ამ ჩაკრის ვიბრაციული ბგერა რამ. კერდის ცენტრალური ნაწილი. ამ ჩაკრის ვიბრაციული ბგერა იამ.
დაიდე ხელები ყელის ქვედა ნაწილზე. Ამ ჩაკრის ვიბრაციული ბგერა ჰამ. Ajna, დაიწვა ხელები თვალებზე, ისე რომ ხელის გულები ეხებოდეს ღრმალებს და ხელის თითები თავის ზედა ნაწილს. Ამ ჩაკრის ვიბრაციული ბგერა ომ. Sahasrara, დაიწყო ხელები თავის ქალაზე, ისე რომ ხელის გულები ფარავდნენ საფეთქლებს, ხოლო თითები ეხებოდეს ერთმანეთს თავის ზედან ნაწილზე. Ამ ენერგეტიკული ცენტრის ვიბრაციული ბგერა აჰ. Ახლა ეცადე გააძლიერო და გაამახვილო შენი წარმოსახვა. Წარმოისახე მულად ჰარას ჩაკრის ადგილას ხერხემლის ფუძეში, მუქი წითელი ფერის ოთხფურცლიანი ლოტუსის ყვავილი. Წარმოისახე, როგორ იფურჩქნება ეს ყვავილი და შუაგულიდან როგორ ასხივებს მუქ წითელ ვიბრირებად კაშკაშა სინათლეს. იგრძენი დაცულობა და კავშირი ბუნებასთან. Წარმოისახე სვადის ტანას ჩაკრის ადგილას, მუცლის ქვედა ნაწილში, ნარინჯისფერი ექვსფურცლიანი ლოტუსის ყვავილი. წარმოისახე, როგორ იფურჩქნება ის და შუაგულიდან ასხივებს ნარინჯისფერ კაშკაშა ვიბრირებად სინათლეს. Იგრძენი, როგორ იღვიძებს შენში შემოქმედებითი და ჯანსაღი სექსუალური ენერგია. წარმოისახე მანიპურა ჩაკრის ადგილას, მუცლის ზედა ნაწილში ყვითელი ფერის ათფურცლიანი ლოტუსის ყვავილი. წარმოისახე, როგორ იფურჩქნება ის და შუაგულიდან ასხივებს ყვითელ ზესავით კაშკაშა ვიბრირებად სინათლეს. იგრძენი, როგორ იღვიძებს შენი შინაგანი ძალა.
იგრძენი ბალანსი სულიერსა და მატერიალურ ცხოვრებას შორის. წარმოისახე ანაჰატას ჩაკრის ადგილას კერდის ცენტრალურ ნაწილში, მწვანე 12 ფურცლიანი ლოტუსის ყვავილი. წარმოიდგინე, როგორ იფურჩქნება ის და შუაგულიდან ასხივებს წვანე კაშკაშა ვიბრირებად სინათლეს. იგრძენი სიყვარული შენი თავის მიმართ. იგრძენი სიყვარული შენი გარშემო მყოფების მიმართ. იგრძენი სიყვარული მთელი სამყაროს მიმართ. გააღვიძე შენში პატიება და გაუშვი წარსული წყენები. წარმოისახე ვიშუდა ჩაკრის ადგილას ყელის ქვედა ნაწილში ცისფერი 16 ფურცლიანი ლოტუსის ყვავილი. წარმოიდგინე, როგორ იფურჩქნება ის და შუაგულიდან ასხივებს ცისფერ კაშკაშა ვიბრირებად სინათლეს. მოუსმინე შენს შინაგან აუთენტურ ხმას. იგრძენი, როგორ იღვიძებს შენი გულწრფელი აუთენტური მეს გამოხატვის სურვილი. წარმოისახე აჯნას ჩაკრის ადგილას შუბლის უკანა ნაწილში ლურჯი 2 ფურცლიანი ლოტუსის ყვავილი. წარმოიდგინე, როგორ იფურჩქნება ის და შუაგულიდან ასხივებს ლურჯ კაშკაშა ვიბრირებად სინათლეს. იგრძენი, როგორ იღვიძებს შენში ინტუიცია, შინაგანი ხედვა და სიბრძნე. და ბოლოს, საჰასრარა ჩაკრის ადგილას თავის ქალის ცენტრალურ ნაწილში წარმოიდგინე 1000 ფურცლიანი ლოტუსის ყვავილი. წარმოიდგინე, როგორ იფურჩქნება და შუაგულიდან ასხივებს იასამნისფერ და თეთრ ოქროსფრად მოელვარე კაშკაშა ვიბრირებად სინათლეს. ეს სინათლე მიმართული ზემოთ უერთდება კოსმიურ ენერგიას, ხოლო ქვემოთ უკავშირდება ყველა დანარჩენ ჩაკრას. იგრძენი მთლიანობა, ჰარმონია და ერთობა სამყაროსთან. უახლდება რა დასასრულს მედიტაცია? თვალების გახელის გარეშე წარმოიდგინე ოთახი, სადაც იხარ. შეათვალიერე კედლები, ჭერი,
და იატაკი. ნივთები ოთახში. შეიგრძენის ხეულის შეხება საყრდენ ზედაპირთან. შეიგრძენი მთელი სხეული. გაამოძრავე ხელის და ფეხის თითები. შემდეგ ხელები და ფეხები. თავი. არ იჩქარო. Როცა მზად იქნები, ნელ-ნელა გაახილე თვალები.